მაგრამ მარტო ხელა დედა ვარ მინიმალური შემოსავლით და აუტისტი ბავშვით. ჩვენი დედას ვაჩვენოთ როგორიც ჩანის მარება. შეთითო. ბაშვები. გაჭირვების ზღვარს მიმახავთ. მაგრამ სკოლის საფასურს მე ვერ გავწუდები. არსებობს გარკვეული სტანდარტები და ამ ჩარჩოში უნდა ჩაჯდეთ. რომელ ჩარჩოში უკაცრავად? თუ მაინც და მაინც დაგლეჯილი ტანსაცმლით და დაუბანელი უნდა მოვსულიყავრო თქვენ ჩარჩოებს შევესაბამ. წერია ბურთალზე ყველაფერი. თქვენი ფინანსები ვერ აკმაყოფილებს მოთხოვნებს. იცი რა, თუ არ ჩაგირ დღეს, ერთ ვიცნობ 20 000-ს აკეთებს ამერიკის ვიზებს. ხო, მაგრამ რა 20 000-ი? მე შემიძლია ესეთი საბუთი გავიკეთო. ალბე? ამერიკაში მივდივარ. მერე ბავშვი. აა, გაგახსენდა ბავშვი რო ყავს? მე რო წავალ. მიხედავებია ჩემს. დან მოვიდა უარყოფითი პასუხი. ასიანი ადგილებია მარტო დარჩენილი და შენ იცი რომ მე ამ თანხას ვერ გადავ. შენ ეთქო ვერ გამიგი ხო? ის ბული უკან არ ბრუნდება და რა გავაკეთო მიხსენ. სანდრო შემომხედე დედა ვარ მე შენი. გიჩი. ორე რა. როზე. უკან აი ეს შეჩქარა. რატო წაღეც რა და გარკვეული შენი და გამო.